ვთქვათ, უძველესი ქართული ტრადიცია გახსენება ყოველივე იმ ისტორიული მოვლენისა, რაც მაშინ როდესაც ღმერთი განკაცდა. ეს იყო რომ მოგვები ჩამოვიდნენ აღმოსავლეთიდან, ეს იყო რომ ანგელოზებმა მწყემსებს ახარეს. ამიტომაც თქვენ ხედავთ, ეხლა ამ ფორმაში გადაცმულ ხალხს, ვიღაცას ანგელოზის ფორმა, ვიღაცას მწყემსის ფორმა აწვია, ვიღაცას მოგვების ფორმა. ეს ყველაფერი შეხსენება არის იმ დიდებული დღისა, რომ სამყაროში მოხდა ძალიან დიდი ცვლილება, რომ კაცობრიობა თავისი ცოდვით დაცემულობიდან უნდა გამოსყიდულიყო და ეს არის ამ დღის დასაწყისი სწორედ და ქრისტეს შობამ ესეთი დიდი სიხარული მოუტანა მთელ სამყაროს, ასე რომ ცვლილება უნდა მოხდეს ახლა ჩვენშიც. შეიცვალოს უნდა ისე რომ ჩვენ უკეთესები უნდა გავხდეთ ვიდრე ვიყავით გუშინ. სულიერი წინსვლა უნდა გქონდეს და ეს ალილო შეხსენებაა ყოველივე ამისა. შობა ახალ წელიწადს გილოცავთ. ეს სიყვარული ღმერთმა არ მოგვიშალოს. მრავალჯერ მოვალ მე, სანამ ცოცხალი ვარ, ეს ჩემი სალვადორიც იქნება. მე და ჩემი აღსაზრდელები მოვედით აქვს, რათა მთელ საქართველოს მიულოცოთ შობა ახალი წელი. მინდა ჩემიერი იყოს ბედნიერი, წარმატებული და ყველაფერი ცუდი დარჩეს წინა წელს და ამ შობამ ბედნიერება და სიხარული მოუტანოს სრულიად საქართველოს. ჭიტი ღობეზე შემოჩდა, გასახოდა ქრისტეს შობა.